ერთი რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ლილუაშვილია პირადად ჩართული და მფარველობს ამ ბიზნესს. საქართველოში ჩემი ინფორმაციით, ჩემი დათვლით, რაც სხვათა შორის გამოძიების დაწყების ვაიძულებ ფაქტობრივად, ხო და შესაძლოა გამოკითხვაზეც ვიყავი, კიდევ არ აგერ პირდაპირ ეთერში და ვამბობ, შემიძლია დამატებით ახალი ინფორმაცია მოგცეთ. მილიარდ ნახევარ ლარზე მეტი შავი ფული ტრიალებს და იცით თქვენ ბაჩალიაშვილის საქმე, რასაც შეეწირა ეს ახალგაზრდა გოგო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად აი ამ კოლ-ცენტრების საქმეში იყო ეს საწყალი აი ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, გარეული. სხვათა შორის ამაზეც გავაკეთეთ განცხადება, გამოძიებას ეს ყველაფერი ფეხებზე კიდია, უბედურ დღეში ყავთ იქ ახალგაზრდები. საქმეს ბოლომდე მიყვებით, დედაქალაქში არის ასეულობით ოფისი, ვაკეში კონკრეტული მისამართები ვიცი, საბურთალოზე კონკრეტული მისამართები, აგერ ბათუმში საერთოდ სასტუმროები დაუთმეს, საიდანაც კონკრეტულ ასიათასობით ადამიანს ურეკავენ და მერე ამ მილიარდ ნახევარს ინაწილებს ლილუაშვილი, ინაწილებს უჩა მამაცაშვილი, ინაწილებს ფარცხალაძე და ინაწილებენ ის კრიმინალები, რომლებიც უბან-უბან დაყოფილი ყავს და ვიღაცეებს მიქაძეებს რაღაცა რამდენიმე ოფისი აქვს იქ ვიღაცებს და მერე რო იცოდეთ, ქართულ ოცნებაზე უფრო აგრესიულები რო ხვდებიან ხოლმე ვიღაცა მოძველბიჭო ელემენტები. იცოდეთ რომ ამ შავი ფულით ფინანსდება მათი დიდი უმრავლესობა. დიდი უმრავლესობა. და როგორც იცით, ეს არის ისეთი ფული, თავს რომ არ იტკიებენ, აი ისეთი ფულია. პირდაპირ ოფისები, ერთი ოფისი დაახლოებით მილიონ ლარს წერს თვიდან თვემდე.